ძალიან დიდი ინდუსტრია არის ასევე ეგრეთ წოდებული მადის დამაქვეითებელი ბუნებრივი ინგრედიენტებით თუ სხვადასხვა რაღაცა ჩაის ხის ექსტრაქტი და ასე და ასე შემდეგ. მართლა მაინტერესებს, რეალურად არსებობს ბუნებაში მადის დამაქვეითებელი რამე ბალახი, მცენარე, ნივთიერება, რამე სითხე. ის დამაქვეითებელი საშუალებები არის პატარა მარკეტოლოგიური ხრიკი. არ არსებობს ეგეთი მადის დამაქვეითებელი საშუალება ბუნებრივი არ არსებობს. არსებობს ხელი შემწყობი საშუალებები, მაგალითად, არის ისეთი დანამატები, რომელიც ნუტრიციოლოგს ან თუნდაც ენდოკრინოლოგს მიაჩნია, რომ არ მომწიფებულა პაციენტი იმისთვის, რომ მან გამოიყენოს ძლიერ მოქმედი პრეპარატი, თუმცა რაღაცა შეუნარჩუნებს ჯანმრთელობის მდგომარეობას. ვთქვათ ეს რა დანამატები, ანუ ესეთი მცენარე ბერბერინი, რომელიც აი ჩვენ რომ საუბრობდით კუჭის გაცლის ტემპს აქვეითებს. მაგრამ ეს არ არის წამალი. ან თუნდაც პოპულარული და ყვადაღებული ომეგა-3, ხო? სხვათა შორის ChatGPT-ს ვკითხე რა არის ბერბერინი, თქო და აი წამებში მომწერა, რომ ხელს უწყობს სისხლში შაქრის დონის დაქვეითებასო და ინსულინის მგრძნობელობას აუმჯობესებსო და ამცირებს გლუკოზის წარმოებას ღვიძლშიო. ეთანხმებით ChatGPT-ს? მე და ChatGPT ძალიან დიდი მეგობრები ვართ, ასე.